ჩინეთის საქმეთა სამინისტრომ დღეს მედიის წარმომადგენლებს საქართველოს საზღვარზე გადაადგილებულ ვიზიტორთა სტატისტიკური მონაცემები წარუდგინა. სამინისტროს ანალიტიკური დეპარტამენტის ინფორმაციით 2012 წლის პირველ ხუთ თვეში საქართველოში დაახლოებით 1 000 000 ადამიანმა მოინახულა. სამინისტროს ინფორმაციით ვიზიტორთა რაოდენობა წინა წელთან შედარებით 48%-ით გაიზარდა. ხუთეული არ შეცვლა, პირველ ხუთეულში შედის ისევ რეგიონის ქვეყნები, კერძოდ თურქეთი, აზერბაიჯანი, სომხეთი, რუსეთი, უკრაინა და ირანი. თუმცა მაისის თვეში და აპრილის თვეშიც ვიზიტორების რაოდენობამ ევროკავშირიდან გადააჭარბა, იგივე ირანისა და უკრაინის, ირანიდან და უკრაინიდან ჩამოსული ვიზიტორების რაოდენობას.